გურიაში საჯარო მოხელეებს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა სიის შედგენას ავალდებულებენ. ინფორმაცია ამის შესახებ მეცხრე არს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის თანამშრომელმა მიაწოდა, რომელმაც ვინაობის დამხელა არ ისურვა. მეცხრე არხის ოზურგეთის კორესპონდენტ ჩორენა ღლონსკი მეორე ანონიმმა ერთ-ერთი ასეთი შეხვედრის ფარული აუდიო ჩანაწერიც გადასცა. ჩანაწერში კარგად ისმის, როგორ ავალდებულებს ოზურგეთის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ილია ვაშაყმაძე თანამშრომლებს ნაციონალური მოძრაობის ლიდერთა შეხვედრაზე სიაში ჩაწერილი ადამიანები გამოიყვანონ. გამგეობის ანონიმი თანამშრომელი იმასაც ამბობს, რომ აპრილიდან დღემდე მუნიციპალიტეტის შენობაში ათობით ასეთი შეხვედრა გაიმართა. ჩვენი ძევადი შეხვედრა არის ძალიან კონფიდენციალური. ჩვენაც აქ ვისაუბრეთ, აქედან გამწვის შემდეგ არის მხოლოდ ის, რომ ჩვენაც მოისმინეთ, ჩვენ ვისაუბრეთ და ყველა დისკუსია, თუნდაც ქალაქში მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებული და არ ხსენდება საერთოდ, რომ ეს რაღაც საარჩინო საარჩინო იყო. თქვენსაც ის ადამიანები არის, ვისაც ბოლომდე მეძებთ და აფუძე ჩავაგვარეთ. ეს ფურცელი უნდა იყოს მარტო თქვენი საკუთრება, არავის ფერში და არავის დასანახი არ უნდა იყოს. უბრალოდ მიდიხართ თქვენთვის ყველაზე სანდო ადამიანთან, პირველში ოჯახისთან, სანდო ყველაზე სანდო მეგობართან, ნათესავთან, ნათლიასთან, ნათლუსთან, ამ ვიცი ვინც ვიდათ, არა აუცილებელი დაუშვათ 20 და 50 კაცი, მაქსიმუმ 10 კაცის ხელწერა, მინიმუმ რამდენი შეგიძლიათ, მაგრამ ვერ ფიქრობ, 10 კაცი არ არის ის ადამიანი, ვინც შეიძლება რაღაცნაირი ნაკლები მოიპოვოს, რა თქვა, ხართ ის ხალხი, ვისაც 10 კაცი თქვენ გვერდში ყოველთვის ხართ. არანაირი სიცოცხლე ეგ ყველაფერი. და მაინტერესებს ვიგაცვლით მაგ ინფორმაციას. მე გეუბნებით თქვენ თუ გაგცნობთ მოგასმენიოს ჩანაწერი სათათბირო. არ მაქვს ინფორმაცია მაგასთან დაკავშირებით. საჯარო მოხელეებს ავალებენ 10-კაციანი, ზოგჯერ 15-კაციანი სიის გაკეთებას, რომ ხელისუფლების მომხრეები არიან ეს ადამიანები. ერთ-ერთ ასეთ სიას მეც მოვაწერე ხელი. საჯარო მოხელე ვარ მეც და მიუხედავად ჩემი სურვილისა, რომ წინააღმდეგობა გამეწია, ვერ გავუწიე.